საღამო მშვიდობის ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო, კვლავ 5.35 ოქროს ბურთის სტუდიიდან მოგესალმებით და დღეს ერთად მოვძღვებით 2406 ტირაჟს. გეტყვით, რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა შეადგენს 134 962 ლარს. გარდა ამისა, ასევე მატულობს მეორე საპრიზო კატეგორიის თანხაც, რომელმაც 14 000 ლარს გადააჭარბა და ეს სოლიდური თანხები ელოდებიან თავის იღბლიან მფლობელებს და ამისათვის კი მე უნდა ავამუშავო ჩვენი ლოტოტრონი 2406-ით. 3, 2 და 1. წარმატებები ყველას, ნახოთ ვისთვის აღმოჩნდება დღევანდელი კომბინაცია ყველაზე იღბლიანი და მომგებიანი და სანამ ჩამოვარდება პირველი ბურთი, ყველას მინდა გისურვოთ წარმატება და ძალიან ბევრი მოგება და აქვე მინდა შეგახსენოთ, რომ თქვენ აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, რათა ყოველდღიურად ადევნოთ თვალი ჩვენს გათამაშებებს. მაშ ასე, ახლა კი ვნახოთ როგორ დავიწყებთ დღევანდელ კომბინაციას. არ უნდა გამოჩენდა, მაგრამ მაინც გამოჩნდა. პირველი ბურთი მოემართება ჩვენსკენ და ეს არის ჩვენი სიმბოლური ციფრი 5. ესე დავიწყებთ დღევანდელი გათამაშება. იმედი მაქვს ეს ციფრი არის შემოხაზული თქვენს ბილეთში. ვნახოთ რა იქნება შემდეგი ბურთი. და დღევანდელი გათამაშების მეორე რიცხვი არის 34. 5 და 34, ორი ბურთი უკვე გამოავლინა ჩვენმა ლოტოტრონმა. ვნახოთ რა იქნება მესამე ბურთი და ეს არის 27. გადავიმეორებ, 5, 34 და 27. მეოთხე ბურთის ჯერია, ვნახოთ გამოჩნდება თუ არა დღეს ოქროს ბურთი. მაშ ასე მეოთხე რიცხვი არის 26. 5, 34, 27 და 26. მეხუთე ბურთის ჯერია. გამოჩნდა. ბოლო და გადამწყვეტი რიცხვი არის 29. ესე დავასრულებთ დღევანდელი კომბინაცია. ახლა კი დროა მე კიდევ ერთხელ გადავიმეორო, თქვენ კი ყურადღებით გადამოწმეთ. დავიწყოთ. დღევანდელი გათამაშების პირველი ციფრი არის 5, შემდეგ 34, 27, 26 და 29. საინტერესო კომბინაცია გვაქვს, იმედი მაქვს ეს რიცხვები და ციფრები არის შემოხაზული თქვენს ბილეთში და თქვენთვის იღბლიანი აღმოჩნდა დღევანდელი გათამაშება და სანამ გამოჩნდება დღევანდელი შედეგები ეკრანზე, მინდა შეგახსენოთ, რომ დღეს პარასკევია და ეს იმას ნიშნავს, რომ სულ რაღაც ერთ საათში გაიმართება ტირაჟიანი ლოტო 642-ის გათამაშება, სადაც თამაშდება 2 მილიონ ლარზე მეტი, ასე რომ იჩქარეთ, ეწვიეთ ჩვენ საიტს loto.g და მხოლოდ და მხოლოდ 2 ლარად შეიძინეთ ბილეთები. ახლა კი ჩვენი შედეგების დროა. შედეგებიც ეკრანზეა, მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 788-ს, გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია. ვულოცავ ჩვენს მოგებულებს, მიხარია რომ დღესაც ჩვენთან ერთად იყავით, ეს არის 5.35 ოქროს ბურთი, აქ იგებს ის, ვინც თამაშობს და ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვოთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. დახვამდის.